ისევ მე, ისევ პოპკორნი, ამჯერად თამაშობთ 180 გრადუს ჩემს გამომწერთან და მეგობართან ერთად მათესთან ერთად ყველაფერი. დამივედით, მოვედი რა გავანადგურა ენდრიუ, რა თქმა უნდა. სულ არის 3 ეტაპი, 50, 100 და 180 გრადუსი. თითოეულ რაუნდში გამარჯვებული იგებს შესაბამისი რაოდენობის თანხას, ხოლო წაგებული სხვავს საშინელ კოქტეილს. თამაშობთ კორჰოლს. დავინსპირირებული ჩაგდებს ის დირჩავს ნებისმიერ კორნერს, რომელიც იქა განლაგებული. ანუ მე. ხო, ბარა. მარა შენ იწებ, ან როგორც გამომწერს კიდე. კარგი. მიდი, რა კარგი. წავაგე. ანუ არც უნდა ცატო იქნება ეს მარტივა ნერიო. ო, იქიდან ოლიკი. აუ, 6 საათს. უნდა დავხაზოთ სადმე თუ თამაშობთ XX და 0X ჭიქებით, ვინც უფრო ჩხარა ამოატრიალებს, ის აკეთებს მოძრაობას. ხოლო ვინც დამარცხდება, ის სვამს საშინელ კოქტეილს. რომ საშინელ. ანუ შე. აა. ერთი ორ სამ. ვაიმე. აი, აი. აი, ანუ არიჩკა. მელა ჯობია. მოსა არიჩკარო. დაბას ჯო რაღაც ე დაჭდა დაჭდა ე გაიქნება ბიჭო იქნება ანუ რამის სხვა ტექნიკა არა აა მოის მოის აუ აუ რა ხარ სამი დაგეთი დავაი რა ეგრე რა ხდება ერთი წამი არა ეგ არ შეიძლება დადი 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 სადაც არ ვიცი შენ დადი შენ დადე. დადე, დადე თავისად. აი ხო აგერა. არა, ჯანდა, მოკენი ერთი. ერთი. როდის რა არის? მოვიდე. არა. ო, სად გაგიმართლა, ვიჩქარე. ეხლა რა უშავს, кай. მოიცე, მე უნდა დავსნო მაინც. მიდი, მიდი. თუნდაც გადაერტყა რა პრობლემა. ბიჭო, ეხლა მართლა გადავიყა. გადაერტყა. ა სუნზე არაფრის სუნი არ აქვს. ხო, კაი, ეს არ გამიჭირდება და ეს. მაგრამ გემო უფრო უარესია, როგორც გითხეს, ვიდრე სუნი. კაი, წავიდა. არის კონცარტი სოციალურ, მაგრამ ცოტა კი. შემდეგი ოპელები უარესი იქნება, ეგეც გაითვალეს. ვინ მოიგო? გაგიმართლა და ასე მოიგე. ვინ მოიგო? კაი, ინტერვიუში მოიგე. ეხა წავედი შემდეგი ტური. შემდეგი წაგება შენ. გადმოვედით შემდეგ ტურში. ასლარიან ტურში. სადაც ისე ვითამაშებთ კონსოლს და ამჯერად პირველი მე ვისვრი. აბა რა. იმიტომ რომ შენ პირველზე აგდებ როგორც ჩანს. კი. აუ სად გამომარცხე. აა დევს კონვერტში. ალკოპონგი. ოპა. თამაშობთ ალკოპონგს, ხოსოროთ. ვინც ჩააგდებს 5 ჭიქაში პირველი ამ მოძრაობით პინგპონგის ბურთს, ის სვავს 5 ჭიქას, ანუ მე და ის იგებს და შენ სვავ იმ კოქტეილებს. ნახოთ, ნახოთ ისე ვიწონო. დავიწყეთ? პირდაპირ. დავა, დავიწყოთ. ერთი. ვაიმე. აი, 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 ერთი. ჩვენ ორივე სასმთან იმართებაში ცივია. მე და ალკოჰოლი. არა, ძალიან ძალიან სხვაგან ვარ. შემი. როდის დაიწყე ეთბერობა? როდის დაიწყე ეთბერობა? როდის დავიწყე და პირველად გავიგე 11 წელს ვიყავი დედა ჩემს გავაკეთებინე ფოტოშოპში ჩენელის ბანერი და მე რა მოხდა? ანკი ონლაინის ვიდეოებს დევდი. და მე არ ვიცი რა მოხდა ბურთივიდან. ბა. ბრაუზერსამდე რა თამაშობდი? აბა მიხარდი. ბრაუზერსამდე მე და აბა ბიჭო, სიულია. მე ვთქვა სიულ ლუს, საერთო ლუს ვერსო. ხოდა, შეგიძლია ნელადარიო რა პრობლემაა. თარო ვისროლო რა. ეგრე დაბლ მულტიტასკინგი ეგ არის. მაგას შევწ ეგრევე დალიო. არა. არა. ჩვენ გაგვიმარჯოს მათე და აი გამრავლებული ყავით. მიდი, მიდი კიდევ გამომწერებსო. ჩავარდი, ჩავარდი. ეგრე. აუ, ამაი. 3-4. აუ, ეხა ორივე მე უნდა ჩავაგდო ასე. არა.
ეე დალი არ შეიძლება ეგრე. დავლე რა თქმა უნდა. დუმბაცო მე. ეგრე არ შეგვი. აბა. ტრანსუდი კოქტეილი კი. ვა არა. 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 ჩანდაბას. პინგ-პონგის სროლელი აპარატი დაამატეს და თავისით მოდის. პინგ-პონგის ბუფე. ხო, ჩავარდი რა. ბიჭოს. ეხა დასვლდა ის ბურთები და გართულდა უფრო. ეგრე, ეგრე. ყველა მოგიწე ახლა. მოდი, მოდი, ერთად, ერთად. რა ერთად რა შვები? აუ, кай. არა, არა, ამას მე მსაგურია. აუ, რივესტო. მოიჩერდა. კალხია მარტია, ხო შიგნით? კაშენ კორცლები მიუტებია. აუ, ყველი არის, ბიჭო. რაღაც არ ძის ნაწარმია შიგნით. უფ, მოიცა შვედური ყველი. შვედო. smart work always beats all always beats hard work. ოკეი. კი, გორე. ეგრევე, ეგრევე, ეგრევე. აუ არა რა. ეს მე. ამას არ სვა. მოიტანეთ კიდე ჭიქები. ტუალეტი მინდა. როგორც ხედავთ, დამარცხებული გვერდით მიდგას, რომელიც არც ისე კარგ მდგომარეობაშია. პირდაპირ გადავიდა. გადავიდა წავა. აქ დამარცხების სუნის ყალობაზე თამაშობდი ისევ კონჰოლს, მაგრამ სადაც ისევ ენდრიუ დამარცხდება. აი მიდი, დაიწყე, დაიწყე, დაიწყე. არა. მიდი, გამიჭიდე. დაიჭი, აი რა. კოქტეილს მე აღარ შოვარ, მე ჩახნამესვა. ყოლე. მომი, მომი, მომი. დააგდო. ხოდა მე გავიწყე შენს. კამერას რო არ გავარტყავ, მადლობა. ჩემი. წავიდა. კამერას რა გავარტყავ? სა, ახლა მოდი ჩავაგდო. რო ამ ხელში ვაგებ ეს დავალების არჩევა არ არის? ხო, მე. ხოდა ამში თუ ვინა იჩევა? ხო, ჩავაგდო. მაინც ანუ აზრი არ ქონა, მაინც ჩასული იყო. ხო, ამის ოპა, თრალი ხიდი. აღარ მი. დალევ არ მიხსენე თუში. მესამე რაუნდზე რომ გადავედით 9-ია, უნდა გავზომოთ, არა, დიამეტრი უნდა გავზომოთ, სხვა რაღაც არა, ლუდამდე. პირველ რიგში მე არა, ვაი, ეს რა მყინვა. კაი, კაი, კაი. კაი. დავიწყოთ ხო პირდაპირ. და ანუ უნდა ჩავაგდოთ ხო შიგნით რაც თავარი. მოიცა ეს რამდენია? ხაია. დავიმახსოვროთ. არა, არა. ჩანდაბა. შენ. აა, თან უნდა მივეხმარო, ხო? წავიდა, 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 წავიდა. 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 ეგრე. მარტივად. აუ, არ მინდა რა ის რაღაც პომიდორის კოქტეილის დალევად. აბა რა დაგიცდი? ხვალამდე ჩასულია. კი, აბა რა. პირდაპირ არახში რო ჩავაგდო, ანუ რო დავსკიპო. ჩანდაბა. მოიგე, ეგრე. ან დას. აი ეს. ეს ერთი თალი არ გინდა მართლა? არა, არა, ვალობა. აუ, აი რა. კაი, კაი, თოდო, თოდო ერთად დავლიოთ. ანუ გამომწერი რამდენს იღებს თავის თავზე? აბა, აბა, აბა. აპირო ჩემი მეგობარი. ხო, ისე რაც მეტი დავლიე და. შეგიძლია დამარტყა. აი რა, არა, არა. მოშტე, კлауში აი გამარტყ. მოშტე. უფრო ძლიერად. დავაი. ახლა შემდეგი დავა ერთად. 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 მომი. არა, არა იყო ერთად. დავა, არა, ერთად. დავლებ ნახოთ აბა მეც თუ მეც თუ ეგეთ გმარებაში ვიქნები, ნახოთ აბა. მე ინტერესებს. აი, მოდი ესეთი ჩელენჯი რა.
ახლა ჩვენ შორის რომელიმე თუ არწყეოს, არც ჩემ არხს იწერენ და არც პოპკორნის, მაგრამ თუ არ ვარწყებთ, ორივეს არხს იწერთ. ხო. შენზე უფრო დამოკიდებული, მე არ მომარწყო. გაგმარცხე. მარტივი? ალამ დროა დახათით. ალამ დროა. წყალი ამჭერდება, მარტივი იყო. არა.